მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო და მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. რუსთავი 2 და კომედი გრუპი წარმოგიდგენთ ყველაზე ორიგინალურ და გასართობ შოუს ქართულ ტელესივრცეში გააცინე და მოიგე. ვისაც სურვილი აქვს რომ მოხდეს ამ გადაცემაში, გამოაგზავნეთ თქვენი მონაცემები ჩვენს ელექტრონულ მისამართზე გააცინე ძაღლუკა რუსთავი 2.com ან მობრძანდით ჩვენს მისამართზე სანდრო ეულის 5-ა ან დარეკეთ აი ამ ტელეფონის ნომერზე. ახლა კი გადავიდეთ ჯიურის წევრებზე. დღეს ცოტა ცვლილება გვაქვს. თათია სულუაშვილი და ყობა ბარათელი. გთხოვთ შემოგზავნით. გთხოვთ შემოგზავნით. ნიკოლოზ ველი, მაგრამ არ არის დღეს ნიკოლოზი. არ არის ნიკოლოზი, მაგრამ გადმოგცემს ამეროს ვარ. აბა რა თქმა უნდა. ჩაინიკა, ჩემი ულამაზესი და უსაყვარლესი პიროვნება. 21 საუკუნეა როგორ წინ მიდის ყველაფერი ახლა. ასე თუ შეიძლებოდა ნიკა არაბიძე არ გეგონა. არ მეგონა, საერთოდ აღარ გა. მაგალითად თათია ჯობები და ბევრად ლამაზია, ბევრად სასიამოვნოა მისი აქ ჩვენთან ერთად ყოფნა. ძალიან ბევრი ფული უნდა გავცე. აი ესეთ ხასიათზე ვარ უბრალოდ. ნიკოლოზ სწრაფად დაბრუნდი, იმიტომ რომ დავიღუპებით ესე. კარგი განწყობა. ეგ განწყობა გქონდა დღეს უნდა გავცეთ ფულები. მეტი არაფერი. შენ ყობა? მამა თუ გასცა მაშინ შევიგარებ თავს. შენ შეიკავებ თავს. მოკლედ ერთმანეთს დააბალანსებთ. დავიცინებ თორე ახლა გაიცინე. წავედი. ადგილი დაიკავოთ. მე ჩემს ბორდთან გადავალ. რაჯერტმენი. მივად. ხო, დასკენ. ბორდი რა ხარ მახსენე მოდი ვთქვათ ბორდის დანიშნულება. საჭესთან მებზივარ. ბორდი. ზედ არის მონიტორი, რომელიც შუაზეა გაყოფილი და აფიქსირებს ჩვენი იუმორისტების სახეებს, ასე რომ ღიმილს ვერ გამომაპარებენ. 3 ღილაკი, ლურჯი, თეთრი, წითელი. ლურჯი ნიშნავს, რომ 1 წუთი დაიწყო, თეთრი რომ სამწუხაროდ ამოიწურა, ხოლო წითელი რომ წავაგეთ, გაგვეღიმა ფულები, გადის ეს ჩვენ მხარეს, თორემ მისე მონაწილე მოიგო. ყველაფერი გასაგებია, მარტივია, ვიცით. დავიწყოთ. მაშასე ჩვენი პირველი მონაწილე კონსტანტინე ჩირგაძე, აპლოდისმენტები. გამარჯობა ბატონო კონსტანტინე. გამარჯობა ბატონო კონსტანტინე. წყალტუბო. დიახ, წყალტუბო. ძალიან კარგი, სისხლი, ხორცი, ჩემი. წყალტუბო დედაენის ქუჩა. კი ბატონო. საყვარელი საფუძველო სამშობლო, აია. იდეალი ქალი და კაცი არ მყავსო. რატო ბატონო კონსტანტინე? არ ვიცი, არ მყავს რა ვქნა. კაი ცხოვრება წინა აქვს. კარგი. დავიწყოთ. ბატონო კონსტანტინე, მზად ხართ. წესებს გაგაცნობთ, თქვენ პირველი მონაწილე ხართ და აუცილებლად უნდა გაგაცნოთ 5 წუთი გაქვთ. პირველია 50 ლარიანი, მეორე 100 ლარიანი, მესამე 200 ლარიანი, მეოთხე 400 ლარიანი, მეხუთე 1000 ლარი. თქვენ შეგიძლიათ წარმატებული წუთის შემდეგ თანხა აიღოთ და წაბრძანდეთ. მაგრამ თუ გადაწყვეტთ რომ გააგრძელოთ ამაში და ვერ გააცინებთ ან გააღიმებთ ჯიურის, თანხას დაკარგავთ. გასაგები. მე წარმატებებს გისურვებთ. მოგემზადოთ 3 2 1 მეზობელი მყავს ერთი ლევოსაბოვიჩი და კუჭი გაუსხდა. წაიყვანეს, ახლა გაუკეთენ ოპერაცია, გამოვიდა ერთ თვეში დათვრა, ისევე შეაბრუნა. კიდევ და მესამედ რომ მიიყვანენ, უკვე იგივე ხირურგი დახვდა და ემან უთხრა, ახლა შენ უკვე მე ვერაფერს ვერ გიშველიო, აუცილებელია საყოფაცო ცხოვრებაში უნდა წაიყვანოთ ესო. საყოფაცო ცხოვრებაში რა უნდა, ამას მეიკას თუ შევსვათ და კანი არ დარჩა უკვე მუცაზე რომ გადავაგეროთ. ახლა ჩემი მეზობას ეხმარებოდნენ და შვილი რუსეთში ყავს 7 წელი აქვს გასული არის ქალაქიდან და უთხრა რომ ამალი ყავდა შემოვლებული შუზე და იფიქრა ავდგებიო და დავკლავო დაკლა ახლა ეგი და დაждდენ ხალხი მისახმარებლად ვერანა ჩემი ბიზაშვილი იყო მათ შორის ერთ-ერთი და როცა იმას რაზე გაგეცი? არა, ამაზე მეიკაზე განეცინა. მეიკაზე თავის დროს გაქცინებოდა. რა არის ეს 20 წამის მერე გაგინა? მეიკაზე კი არა, მე წარმოვიდგინეთ შნურობზე, თასმაზე რომ. ესე იგი ორჯერ მოიგო ამ კაცმა. ანუ მარტივად შეიძლება მეიკა. თავარია გაგეღიმა. მე მივცე მას. ობას გაეღიმა და 50 ლარი თქვენია. აპლოდისმენტები. ტრადიციული შეკითხვა, ვაგრძელებთ თამაშს თუ არა? გავაგზავნეთ. გავაგრძელებთ. თქვენი ნება 3 2 ხიმილით თუ დაიწყებ უკვე წავაგებთ. ხო, სევდიან სახე. 3 2 1 ამაჩემ ძღოლი კაცი იყო და ჯარში რო გამაცილენ, დაბრუნდა ახლა სახლში და მოვიდა და მეზობელმა უთხრა, კი, მაგრამ ბავშვი გააცილებ, კი, გავაცილებ, უთხრა ამაჩემ. მაზუ ტაოდი გაცხია, ბიჭო, ტუჩებზო და მანქანა სხვა რაკეტები იყო, ბავშვი გააცილებ და ამაჩემ უთხრა, პარავოს ვაგოც იქნება, შორს ეიყვანოს, პატარახან დევისონო. კოლევიჩი არის ერთი ჩვენთან სოფელში ტრაქტორისტი.
ხო და სულ გალახული დაიარება და მეუთხარი კი მაგრამ რა გჭირს ბიჭო რატო ხარ ასე სულ გაგრძელება გვაქვს ხვიპირი და სიმართლეს არ ვლაპარაკობ ბიჭო არაზროს კი მაგრამ სიმართლეს რატო არ ამბობ მეუთხარი 50 წლის ავარ ახლა მე 33 წლის წინ მოვუყევი გამოძიებას ყველაფერი სიმართლეა ხო და მის მერე მე და სვეტასო ერთნაირ სახელი ქვია უბრალოდ ბუზოს გვიზახიანო და ამიტომ არ ვლაპარაკობ სიმართლეს იდონა ხოლმე ერთი რა ვიცი თუ შევედია ბოლო წამებზე ყობამ გადაგარჩინათ ერთი კობამ ფურცელმა გადაარჩინა რატო რა ხდება ფურცელი ერიკო მე ბატონო კონსტანტინე ხო წარმოუგმო აქ დაძერილი და აი მაგ წარმოუგმა მოგავიბინა თქვენ არა მაგის გამო კი არ გამეცინა მოხეული ასეთი მუთ აი ფურცელმა ფაქტია გადაგარჩინა და 100 ლარი თქვენია აპლოდისმენტები დანიე ვაილდერი დანიე არ მინდა კარგია შემი გულითად ირჩევა იქნება რადგან ვეძებდით და ხუმრობა გათავდა იქნებ დავკმაყოფილდეთ 100 ლარს გავჩერდები პირველი კი გავჩერდები ძალიან ჭკვიანური გადაწყვეტილება სწორი აპლოდისმენტები ობა გააღესე ანუ რატო გავჩერდით რომ მოხეული იყო ფურცელი არა დამთავრდა ხუმრობები და დამთავრდა ხუმრობა დამთავრდა არა და მეც მოსულა მინდა და ამსახურებული 100 ლარი მე დიდი მადლობა აპლოდისმენტები გავაცხადოთ პირველად ვიყავ ახლა ამ გადაცემაზე და ძალიან კარგი პროექტი არის და მომავლისთვის დავხვეწა უფრო და ვეცდები რომ უფრო მეტი კარგად გამოვიდე და კარგად გავაკეთო ეს რაც ჭირდება. აი ხარ ერთი შეკრა ფურცელები ახლა მაინც შეუძლია მე ფურცელი ვერ დავინახე რა თავარი ასეთი ფურცელი იყო არა ჯერ ასე იყო მე ზოგადად მოუწევდა ასე რომ დაიკავა გამეცი კარგია მოდი გადავიდეთ გავიდა ხელი ხელი გამოდიხარ ასე კარგია გადავიდეთ შემდეგ მონაწილეზე არ დავმალავ და უცნაური სახელი და გვარი ჟღერია ტამანგო აპლოდისმენტები ფეხი ალობეთ ერთი დეგაი გაწმიდეთ ეს ვარი სალო სულიყავი ბედნიერი შვილები გამრავლდით და სულ გეყოლოთ თქვენებ კარგი შვილები შეგაიგარე არ დამინთავებია აი არა სახელი რომელია და გვარი რომელია ტამანგო არის სახელი გვარი ჟღერია მართლა ველოდებოდი შპს-ს მანამდე ჟღერია შპს ჟღერია ჟღერია არა ჟღერია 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 დია არა ჟღერია გამიგია მაგრამ ჟღერია არ გამიგია ეგრელი ხარ ბიჭო ისენ შემოგევლე მამის სახელი აია მამის სახელს მე ვიტყვი თუ მოიგებს რამდეს მოიგებს ნახა მე უბრალოდ მაინტერესებს მამას მაინც თუ აქვს სახელი არა აქვს მაგრამ კაი ჟღერია ტამანგო აი მშვიდობის ადრეგზელო მითხარი როგორ ამბობ შენ მშვიდობის ეგ დედაჩემ სამაწერინა იქ ჩაწერილ თუ ისე არის მაშინ დედამ გითხარ მშვიდობის ადრეგზელო მითხარ დედა იგზის და თუ იტყვის დედას უყვარს ესე იგი აი კაცი შეგადე იდეალი ქალი და კაცი დედიკო და მამიკო ეს ვინ ჩაგაწერა და ხა დი არა ეს მეც ჩაწერე ჩემ დედიკო და მამიკო არიან მართლა იდეალი ხარ ერთი ცხოვნამა იქნებ ცენტრი დაიკავთო რომ მოუკვდი ნერვიულობთ არ გადავარდეს თქვა ეს კარგია დავიწყოთ ხომ თუ დავამატოთ დავიწყოთ არა წესები ვიცით კი 3 2 1 გამარჯობათ მეგობრებო პირველ რიგში მინდა ჟიურის ბევრი სიცილი ვუსულვო მეორე რიგში ბევრი ფულის გაცემა და ბოლო რიგში რა ხდება ბიჭო მან კინოში კი არ ხართ აუბედურებაა თვალები რომ გიციციმებს სკეჩში იცვავ კაცივითა თეთრ ზვიგენს რომ აგორაბებ ღვინით სავსე კასრივითა გიორგის მალე შვილი დამიკრუჭუნე კვილი სვანურიენა გაიცინა დედას თქვენ გაიცინა არ დავინაყენ გაიცინა დამიკრუჭუნე კვილი დამიკრუჭუნე კარგია ენერგეტიკა აი ფოტოფილია მომწონს რა კარგია გამიცინაო რა გითხრა გამიცინაო არა არ გამოგჩესო აქ ხო ეს მაქვს მე მაქვს არ ინერვიო ბიჭი ხა ემოციებშია რა კარგია ტამანგო 50 ლარი შენი აპლოდისმენტები აია ვაგზელებ შვილო ის ენერგიულად დაიწყე დარწმუნებული ვარ გააგზელებ კი დავაგზელებ აბა წარმატებები მოემზადე თქვენც მოემზადეთ 3 2 1 აფერის ადამიანებს ვერ ვიტან მე თვითონ ვარ და ვიცი რაცა სვანურიენა ყველაზე ადვილად სასწავლiena სვანების სწავლობენ ბავშვი გამოვიდა და იძახის ყველაზე მეც დასვძინავსო მეორე გამოვიდა და იძახის ყველაზე მეც დასვკერა მებძინავსო თქვენ გიორგი მარგველაშვილი არ გინახიათ თუ არა
დედის წირობელაკვი სამგელი შეჭამს ან ყობა ბარათელიო მე რა საუნდა კარგია შენიერი ამის წინაზე გამეცინა ამაზე გია იმაზე რო იყო ის იმაზე რო იყო როძინა კარგი 100 ლარი შენია აპლოდისმენტები მომწონს ენერგიული თამაშია გამოცეცი გამეცინა მაგრამ ვაი თუ ბოლოს საბოლოოდ გამეცინა ხო ეგ გასაკვები გვაქვს ბოლოჯერ ხოლმე დაბნეული ხარ შენ კობა ვაგძელებთ 200 ლარია წინ დიახ გავაკეთე ძალიან კარგი სიჩუმე რამდენი მოიგონო უკვე 100 აქვს 100 ლარი მოჭა აღარ ვიცი სიჩუმე მოვემზადეთ 3 2 1 ულვაშები რომ აქ არ იფიქროთ რომ გოგო ვარ უბრალოდ ბიგის საყიდელი ფული არ მაქვს ენასპილი დააჭირე უნამუსო შვილი ეუნება 80 წლის ბები აქვს სადა აქვს საწყას სპილები და კაი ცხოვრება მე რაც არ უნდა სიმპათიური გავხდე ტამანგო მქვია და მაინც არავინ არ შემიყვარებს მე რომ ამ გადაცემაში მოვსულიყავი შემოვიარეთ 9-მთა შემოვიარეთ 9 ზღვა ალბათ ყველანი მიხდით რომ მე გდანიდან მოვდივარ მარგველაშვილის ტელევიზორში გამოჩენა ეს იგივე რაც ქართველმა ფეხბურთელები ჩემპიონატზე გავიდნენ მამაჩემ მეუბნება ამხელა ბიჭი ხარ შეყვარებული როგორ არ ყავსო და მე მინდა მას ტელევიზიის საშუალებით უთხრა და გავიწდა შენ შვილს თამანგორო და არქვი ჩემ მეგობარს ძალიან უყვარს ფეხბურთი მაგრამ ყოველთვის აცელს კარებს ბურს იმ დღეს მამამისმა დაბადებაზე ხალებში დაიყვანა მადაც აასილა და შუბში გაყრა საცოდა გოგოს ხოლო ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ბატონი ბიძინა ივანიშვილი ხოლო მოდით ნახოთ რა სიტყვის ამ პროექტზე გაარჯვა პირველ რიგში და ოდესავე სახე ისე დამანჭე რომ სიცივი შეგეკავებინო რაღაცა გააკეთე ესეთი სახია მაგრამ შეგეპარა სიცივი კბილები მეკავება და ხანდახან რაკეთებ ხოლმე ასე ამას აქში იცის კბილების კავი კი სარძევეს ისური ახლა აი ეგ არის კარგია ტამანგო 200 ლარი შენია კარგად მიდიხარ აპლოდისმენტები მოდი ახლა დაფიქსდი გადახედე ხუმრობებს ღირს გაგზელება 200 ლარი გაგზელება ღირს მაგრამ პირველად გამოვედი ესეთ პროექტში ტელევიზიის ეთერით და მერტის წყალობით ავედი 200 ლარამდე მადლობა თქვენ ყველას და ჯობია რომ შევჭრით კარგი ჯობია რომ შევჭრით ისე ყურწა მიკითხა რავი ისე თუ გინდა სახელებს გეტყვით მამის სახელი გვიხარი მე გაგიცე რატო არ თქვა ხალო ვიტყვი რა მოხდა მენე აბა დაიწე დედა უკრძალა ესე იგი მამა ჩემს ქვია ტანგული ტანგული დია ტამანგო ჟღერია ტანგული ზე ტამანგო ჟღერია ტანგული ზე დედას რა ქვია დედას იზაქვია ძლივს ნორმალური სახელი ძლივს შვედური სახელი მამიდებს ქვია თუ ეძახიან რა ვიცი მაგრამ 5 მამინდა ყავს სასწავლის სახელი ქვია ბუტული ხუნტული ჩიტო ჩამა ჩოტო დია მაგარი სახელებია რა გინდა ანუ ბიჭი თუ გეყოლება ერთ-ერთი სახელი უნდა დაარქვე არა ჩემი შვილი მამა ჩემისგან გასხოვით მეყარება და ტამანგოს დაესახეს ნაბილად არ დავარქვე ყობა დაუმატე ბავშვს 200 ლარს ვაი მართლა გაცელი ცეიფი ცეიფი გაქვს დაიმსახურა ბიჭმა 100% დაუმატე ბავშვს ნუ ხარ წურაკი δεν მოიგო 200 მანდრო გაქვს აფედა და 200 კაცი ერთასი 200 ბატონობა მაგასაც არა არა ბაიშეგა ოქრო კაცი დაიდი მოგზანებისთვის აპლოდისმენტები გავასწრებ ძალიან კარგი პროექტი არის პირველ რიგში მინდა ეს აღნიშნო ძალიან გამიხარდა რომ ამ პროექტში მოხდი და გავაცინე ჟიურის წევრები და მოგებული წამოვედი ყველა შემდეგ მონაწილეს ვუსურვებ გამარჯვებას და წარმატებას მოიგონ ბევრი ფული ხოლო მე მოვედი აი ესე მარტივად გავაცინე და მოვიგე ნაბი აი მიყვარს ესეთი ნიჭიერი ენერგიული ენამასწრებული ადამიანი ხუმრობებს როგორ გვაწ აი არა რაღაც ძალიან ოდომებული კარგი ბიჭი ფორმა ქონდა არჩეული ხუმრობის მოწოდების და სწორად ძალიან მომეწონა ძალიან მოდი გადავიდეთ შემდეგ მონაწილეში შემდეგი მონაწილე მარინა საჩალელი აპლოდისმენტები ამოჯობა მოგესალმებით ყველას გისურვებთ ხალისიან წარმატებას აბა მეგობრებო რამე აკითხები შემეკითხეთ გორში ცხოვრობთ ხო კი კაცი დაბადებული და გორში ცხოვრობს და საყვარელი ცხოველია დელფინი მეც მიყვარს გორის დელფინარიუმი უსაყვარლესი ადამიანის ერთგული დავიწყოთ მაშინ დავიწყოთ მზად ხართ ქაბატონო რასაკურველია პროგრამა მრავალფეროვანი ჩემივე ლექსებით პაროდიები გამოცანები პროგრამას ბატონო მივესალმებით პროგრამას ძალიან ასე რომ საინტერესო ვეცდები ბოლომდე დავიხარჯო ძალიან კარგი იხალისოთ თქვენს გაბატონო მარინა საყვარელმა ტელემაყურებელმა წესები ხომ იცით აუცილებლად ძალიან კარგი მაშინ წარმატებებს გისურვებთ მოვემზადოთ
ერთი მხარეც და მეორეც. 3 2 1. გავკადნიერდები და ლექსად მოგახსენებთ ვასო ფხაკაძე როგორ დღევანდელ ცხოვრებას როგორ აღიქვავდა და როგორ გადმოგვცემდა უკრაინის დღევანდელ ყოფა ცხოვრებას. სადაც დროშა აფრიალდა, ყველგან რუსი ჩასახლდა, სადაც ტყვია გავარდა, იქ პუტინი დასახლდა. უკრაინა სიმართლეს ეძებს, ყირიმში ჯარი განლაგდა. კიევში სისხლი იღვრება, პუტინი დასამარდა. ღმერთო, ჩვენს ძმებს დაეხმარე. მოგიწყარეთ, ძალიან სასაცილო ამბავი იყო მოგატყუეთ. რაზე გაგიგებთ? ვასო ფხაკაძე, თავიდან ვასო სეცვნებოდა? როგორ აღიქვავდა და ლექსად როგორ გვეწოდა. ეს არის ვასოს ძალიან აროდია. მივხვდით, ხო? 50 ლარი ხო მოიგო? რა თქმა უნდა, დაუკარი ძალიან მაგალითში. და დავამთავრებ თამაშ განაგინდა და ისე, კი. აბა, ღმერთო, ჩვენს ძმებს დაეხმარე. უკრაინა არ დამარცხდა. ღვთისმშობელო გადმოგვხედე, თორემ რუსი გაბლატავდა. ობამა, შენც დაგვეხმარე, თორემ ძალიან გაჩმახდა. აპლოდისმენტები. 50 ლარი თქვენია, მე მაინტერესებს ვაგზელებთ თუ არა თამაშს. გასაკურველი. ვაგზელებთ. მაშინ მოვემზადოთ 3 ისე ვასოს მიუბრუნდები კი პაროდია. ბატონო, 1 წავიდე. როგორ მიმართავდა ნოდარის, არა ჭამე ნოდარის, არა ჩვენ პარლამენტში რო ყავს ნოდარი. ხადური. ფაიტონის ღერძივით გაგისივდა კისერი. შენ რა გინდა მითხარი? ჭამე დროზე გითხარი. რას უყურებ? რა ხდება? დრო არ იცდის განგება. ჭამე დროზე ნოდარი, თორემ დაგვეღამდება. უკრაინელმა მოედანზე დააცემინა და გვერდზე მდგომა შეძახა თავისუფლება. მიშა ანტულაძე. ხალხო, მაღლა ავიხედოთ. უფალს თხოვოთ შველა. კიევში რომ გუგუნია, ვინ უშველი შენა? გადავიდეთ ახელებზე. მიხოს ეკითხებიან, ძია მიხო, ბეწში ნერვი თუ არისო, რას ამობჯო, ბეწში ნერვს რა უნდა? ნერვს რა უნდა? სამწუხაროდ 1 წუთი. ძალიან ცოტა სწრაფადაც გადის, ამიტომაც გასაცვლელია. კიდე 7 წუთი 1 წუთს მეტი და არ მიჯერებ. არა უწეს ხდება ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის. მე ძალიან დიდ მადლობას მოგაგებ. გაიხარეთ. სამწუხაროდ დღეს ესე დამთავრდა, თუმცა თქვენ ისევ შეგიძლიათ. აპლოდისმენტები გავაკეთოთ. ძალიან კარგი გადაცემა. დიდი მადლობა გააცინეთ და მოიგეს. მობრძანდით, იხალისეთ, მხოლოდ დრო გამსაზღვროთ, დროში ჩაეტიეთ. გისურვებთ წარმატებებს. იცი რა, მე ცოტა დავიბენი. ხო, არ მე არ და მე გეტყვი, ალბათ იმდენად თემატიკა იყო, იმდენად მძიმე, მასზე მორგებული იუმორი არ გეცინება, ალბათ. ალბათ, არ ვიცი. ერთხელ გამეცინა. ხო. მე აღარ. ხო, იმიტომ რომ ცოტა ის გიჩნდება, თანაგრძნობის შეგრძნება, რაღაცა ხას სოლიდარობის, ვეღარ ვაძლევ ის უფლებას რომ მე ვიხარ. მე ხო. მოდი გადავიდეთ შემდეგ მონაწილეზე. შემდეგი მონაწილე ნათელა ჩიხაშვილი, აპლოდისმენტები. გამარჯობა თავი. მოგზანდით, თქვენი ადგილი დაიკავეთ. აბა გადავხედოთ ანკეტებს. გამარჯობა. ქალბატონო ნათელა. საყვარელი ცხოველი თხა. და რა წავიკითხე გამიღი იმას. არა, განა მე არ ვცებ პატივს, მაგრამ რატომ მაინც და მაინც თხა? ისე კარგა იგებს, ის ცუდსაცა და კარგსაც. დარიგებებს? ცუდსაც და კარგსაც კარგა იგებს. ხა? კი. მე როგორ იქცევა? აი გეტყვით, ერთი მაგალითი მაგაზე მაქვს. გაქვთ ხუმრობა, გაქვთ? უი, რა საინტერესოა. საყვარელი ცხოველი თუ თხარი, საყვარელი ზოდიაქო თხის თხა იქნება. და ისა აქ ხობი წერია ცოდნის ამაღლება სხვადასხვა დარგშიო. უმაღლესი აბარებ სადმე ალბათ და ცოდნა თუ არა მიყვარს ხოლმე რა მიწოდნას რო გავიგებ და ან წავიკითხო. საყვარელი საფრთხეზე რომ კარგი ადამიანების, ესე იგი ასე ხშირად მალღერძელებთ, ხო? დიდი მადლობა მე. რა თავდაბალი. ჩვენ მალღერძელებს ასე ხშირად ბედაში, ხო? კარგი. ახლა ხო არ ვარ თავდაბალი. არა, ეხლა კარგი. ახლა ხო ვარ თავმაღალი. კი. ერთი ორად ამოიწია ჩემ თავს.
დავიწყოთ? კარგი, დავიწყოთ. თუ მზად ხართ, ქალბატონო ნათელა, შეგიძლიათ დაიწყოთ. ქალბატონო ნათელა, წესები ვიცით? დიახ. მაშინ მე წარმატებებს გისურვებთ. მოემზადოთ ყველანი. 3 2 1 მთიულეთში ერთი სოფელია სონდის ველას ეძახიან. თბილისელი ქალი ჩავიდა იქ სტუმრად და სტუმარს პატივი ვცეთო თუთაზე დახპატიჟეს. მოვიდა ეს დაუჩეჩეს თუთა, ეს ქალი დაღუნულია თუთას აკრეფავს და საიდანღაც თხა გაჩნდა იქა და კარგ თუთებს დაუწყო კრეფა. ამ ქალმა უთხრა წადი იქით კარგ თუთებს რომ სჭამო. ეს და არ გასულა 5 წუთი დაღუნულია ეს ქალი ჭამს თუთებს და თავში ისეთი მაგრა დამეჯახა რაღაცაო რომ 5 ჯერ კულტუკუღმა გადავტრიალდი. როგორ გადავტრიალდიო? 5 ჯერ კულტუკუღმა გადავტრიალდიო. კულტუკუღმა გადავტრიალდება როგორია? ახალი სიტყვა კურტუკუღმა. კურტუკუღმა. ანუ კურტუკუღმა გადავტრიალდი. კურტუკუღმა. ძალიან კარგი. კურტუკუღმა ტრიალმა 50 ლარი მოგეგებინა. დავამთავრებ რომ ნათელი იყოს თხა როგორია. მე მაინტერესებს სიყვარული საიდან აქედან მოდის. დროის გარეშე დავამთავრებ. დროის გარეშე. აბა ბოლოს ისა ესეთ გადავტრიალდი და ვეღარ ვიგებდი რა მოხდაო და გონზე რომ მოვედი გავიხედე და იქით კითხა დავინახეო. და მე მივხვდიო რომ მე ესე რომ უყავიო გაუჯავ და ალბათ ის ეწყინაო გაუბრაზდა რომ წადი იქით კარგ თუთებს ნუჭამო და წასულა ეს და ყოფილა იქ რაღაცა პატარა იმაზე ასულა იმ მთაზე თხა იქიდან დაეშო და დააჯახა თაური და თქვენ აქედან შეგიყვარდათ თხა არა საერთოდ ეგეთი კარგი ის არის ეს ნამდვილი ამბავია ხო ნამდვილი ამბავია კი ძალიან კარგი 50 ლარი თქვენია აპლოდისმენტები აბა ეხლა ქალბატონო ნათელა მითხარით ვაგრძელებთ თუ არა თამაშს ვაგრძელებთ სიჩუმე იყოს და გაგონება 1 2 და 3 ახლა მე ერთხელ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ჩამოვიდნენ დუშეთის მილიციაში და წავიდნენ ტყეში ყაჩაღი უნდა დაეჭირათ წავიდნენ და ისა ქვეს რომ წყალს ხომ მაინც დალებსო ყაჩაღი უნდა დაეჭირათ. აი, აქ ფირი წავიდა ეხლა ჩემი მასე. ეს ხოთრობათან, აბა რა. კარგია. ქალბატონო ნათელა, თქვენია აპლოდისმენტები. გავიდა ხანი. მე მაინტერესებს, გავაგზელებთ თამაში თუ არა? გავაგზელებთ. მაშინ მოვემზადოთ? ისევ ეგ მოუყვეთ. კი ბატონო, გაიგნება, თქვენი ნება. თუ სხვა. თქვენი განსაკუთრებით. სვაჯობია. რომელი გინდათ? რომელიც თქვენ გაგეხარდებათ. მე გამიხარდება ეხლა ახალ ისტორიას თუ მოვიყვები. ახალი ისტორია. 3 2 1 საქონლის ბაზრიდან ხევსურის ქალს მოყავდა ვირი. ხედა ამი. ქალბატონო ნათელა მიყვარხარ. კარგი იყო ძალიან. ქალბატონო ნათელა 200 ლარი თქვენია აპლოდისმენტები. ამას დავამთავრებ თუ გინდა. კი ბატონო, ისე დავამთავრებ დროის გარეშე. როგორ თუ დროში, თქვენი განსაცდელია. აი, დაწყება კაი იყო. თავარია უნდა მითხრათ ვაგრძელებთ თუ არა თამაშს. დასასრული უკეთესი. იქნებ დროში ვთქვათ და 400 ლარი. საიდან მოვიდაო და მოვიცი. ჩართო წამზო. რაღაცა საქონლის ბაზარი. მოემზადეთ სიჩუმე. გრძელდება ისტორია. მაგრამ შეიძლება დავკარგოთ ფული, მე მაინც უნდა ოღონ დრო მინდა რომ ის არა. არ გოშინია. უკვე 200 ლარია, ხო? 200 ლარი გვაქვს. მაშინ 3 2 1 საქონლის ბაზრიდან ხევსურის ქალს მოყავდა ვირი. ეხლა ისე დავამთავრებ. თქვენ გამწუთას 400 ლარი გილოცა. ისე დავამთავრებ. ეხლა გირჩევ, პირიქით ეხლა ყველაფერზე ეცინება.
შეიძლება ყველაფერზე თუ ეცინებათ 1000 ლარიანიც უცებ გავაცინო. არა. მეტი არ მინდა ახლა სხვებმა აიღო. აი. ახლა სხვებმა აიღო. სხვებზე თქონდა მიზრულო. ანუ ისე დაგითავეთ ის. და ისე დავამთავრე. ისე დაამთავროს და ის. ჩვენ პატივსაცემად. საქონლის ბაზრიდან მოყავდა ვირი. ამ ვირმა მეც მოვდიოდი იმ ქუჩაზე და უცბად ატეხა რაღაც უცნაურად ყვირილი. მე შემეშინდა და ამ ქალს ვეუბნები რომ მოიდა მეთქი მიხედე რა დაემართა ცუდად არ გახდეს მეთქი. ამ ქალს აუტყდა სიცილი ყდება სიცილით გადმოსდის წრემლები ცოტა ერიდებოდა კიდეც ხედნოდ ესე და იცინოდა და ძლივს წარმოთქვა რომ დედალი ვირი დაინახაო და ესე დღეს იმიტომ ჩავარდაო. ძალიან შეიფი გაიგოს 400 ლარი გამოვიდეს. ძალიან კარგი. ვინცანტი და თქვენი დაასახურებული 400 ლარი გამოვარდით სოფლს საერთოდ. ძალიან მიგარი ხარ გამოგოთა სასიხარულო ცხოვრება პოპცემა. მაგრამ არა ეს პირველი და უკანასკნელია ძალიან მეყვარდი ტექნიკა მოვედია ჩაწერე. დაუბერდი. გაიხარე, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გაიხარეთ გენა. ძალიან კარგი გადაცემა, მიყვარს ეს გადაცემა ძალიან. აი მაგალითს მოვიყვან, ეს მარტო უბრალო სიცილი კი არ არის, აი რამდენად მნიშვნელობა აქვს ადამიანის სიცოცხლისათვის ამ სიცილს. ეტყვი ერთხელ გავეხუმრე, ეხლა დრო არ არის რომ თქვა როგორ გავეხუმრე, მაგრამ ამ ქალმა იცი რა თქვა, შენ გაიხარეო რამდენი მაცინეო, არა და გუშინ ისეთი სანერვიულო შემხვდა რომ თუ არ გული არ გამისკდებოდა არც მეგონაო. და ესეთი გადაცემა ზუსტად ესა. ძალიან საყვარელი ქალი იყო. ძალიან საყვარელი ქალი იყო. დამსახურებული 400 ლარი. ძალიან კარგი. მოდი აი პოზიტიურ ნოტზე ახლა გავაგზავნოთ. იმედია შემდეგი დუეტია, შემდეგი იქნება ასეთივე სასაცილო. მათე ოდიშვილი და ილია ჩაგუნავა აპლოდისმენტები. სალამი ბიჭები, სალამი. გამარჯობა ბიჭებო. გამარჯობა. ესე იგი ილია ჩაგუნავა, მათე ოდიშვილი. მათე ოდიშვილი, ორივე 14 წელი. ძმები ხარ? კლასიკი. საქმიანობა მღერი. საქმიანობა მღერი რა არის? მღერი. ბუმღერი, ბუაყრია ჩავამატოთ მაინც. იდეალი ქალიან კაცი მონიკა ბელუჩი და ნიკა არაბიძე. ანუ ეგონათ რომ აქ ნიკა არაბიძე იქნება. რადგან ნიკა არაბიძე დღეს არ არის? თქვენ არ ავშალოთ ნიკა არაბიძე დავწეროთ კობა ბარად. არ ვისა. ზახართ. დიახ. დავიწყოთ. ბიჭებო, წესები ვიცით. მე წარმატებული ვისურვებთ, აბა 3 2 1 ახალგაზრდა ბიჭი ვარ, კალოჩა და თონეცკა ჩამოვიყანე ბანკი. კარგია, იმაცა 50 ლარი. თქვენია აპლოდისმენტები. ვაგზელი. მოვემზადეთ. თავიდან დავიწყო არ ქონდა. რა, რამდენიც კიდე ებდოჯა დაიწყო. თავრე გაჭრას იცი. 3 2 1 ახალგაზრდა ბიჭი ვარ, კალოჩა და თონეცკა ჩამოვიყანე გაშანშალებული. ჩასტოი, ამას კალოჩე მაგარი მატორი აქ მეთქი ჩავისის მაკაცები, ესეთი გაშლანგული გზა იყო მახსოვს. აჰა ბიჭებო 40 მეთქი. აჰა ბიჭებო 60 მეთქი. აჰა ბიჭებო ვასილი ჩასფერობი მეთქი და იმის მერე აღარაფერი აღარ მახსოვს. ისა ძუკუ და ცუცა, ძუკუ ეუბნება ცუცას. მოდი კალო გადმოჭექი ჩემთანო. ცუცა, ხოხ, გაჩერ ციკიზერ მოგოსხონი, დახედე ბავშვებსო. ბავშვებს დახედვა რა თუნდა დრუჟბა მაგ და საკოქია. რუზე მაგაზე გიაგამეცდა უფრო. ის ყულა რო დგას იმაზე. ჯერ ის კოზირია. არა, პირველი ისე რო დაამთავრა პირველი ხუმრობა და ელოდებოდიკო? გახედა იმაზე, მიდი გააგზავნო. ის არის მებადამთავრა. კარგია, ბიჭებო 100 ლარი თქვენია. ეს აპლოდისმენტები თქვენია. აღინდა გაიცი. ობა. აბა მზად ხარ? ობა მზად ხარ, თქვენ მზად ხარ. 3 გული მიგზნობდა. 2 1 რუსეთში ვარ და
მაღაზიაში შევედი, გავძარცვე და გამოვდივარ. ეხლა და დავჯიქე, მანქანაში უჭის დაქოქვა. სგევარ და დავქოქე! ფეხი აქვს ამათ კარგად დამუღამებული. ფეხით, აი მუშაობენ. ფეხით გვართმევენ ფულს. ფეხბურთელები არიან. კარგია, ბიჭები 200 ლარი თქვენია. აპლოდისმენტები. შეკითხვა. ვაგზელებთ? დიახ, კარგი. 200 ლარი არ კმაყოფილდებით 400 გინდა. ხო, ახოთ 3 ქოქავთან გარეთ. 2 ესე იგი მომსდევენ რა და ჯერ ვერ დახვდა ქოქავ! ზუკუ კასპაროვს ჭადრაკში 4-0 მოუგებს და ჟურნალისტი ეკითხება როგორ მოუგე კასპაროვს 4-0 ხოხ ადე ცოცხალ ცხენებს ვიპარავდი და კასპაროვი ხის ცხენების მოპარას რა უნდაო სამი ნიშა ჩემ ცოლგება ჩემი ცოლი ოდესას გარდაიცვალა საფლავში დიჟოკი ჩავატარე მეთქი ნათელში იქნება მეთქი და ისა თბილისში მგელი ყმუის და მეგრელი მგელი გაიცი არა ისა ხელებს ხოლმე აი გიდე მოგიწარია მოგიწარი გაიცი და მე სულ ხავდა მე ხეიცი და მე ხრიკია გასა ხრიკია მოფიქრებული ამ ხრიკმა ბიჭებს 400 ლარი მოუტანა. აპლოდისმენტები. არ ვაგზელებ დაგაშოვა. ჩემი უფასო რჩევა გაჩერდეთ. არ ვაგზელებ. არ ვაგზელებ. საბოლოოა გადაწყვეტილება. საბოლოოა. საბოლოო გადაწყვეტილება. გაიგო სეიფი და აპლოდისმენტები. ჯანდაბა. შენ გამი ხაფიქებო აფული. რავი. ჯერ არ მოგვიფიქრე. რა გადავა? და რა. შეგონანება მიეცი. ადლობა. აი ეს ახლა გადლობა ძალიან მაგარი გადაცემა გასცინდა მოიგე და ძალიან კარგი შტაბეჩილება დამტოვა და ყველას ვეთქვი რომ აი მოვიდნენ კაი ერთხელ გააცინონ და მოიგონ ფული ძალიან კაი არის დიდი მადლობა ყველაფრის კაი შტაბეჩილება დამშა და მოვიდნენ და გააცინონ და მოიგონ ფული გადავიდეთ შემდეგ მონაწილეზე შემდეგი მონაწილე ნაზი ლომიძე აპლოდისმენტები გამარჯობა გავუძე. მოგესალმებით ყველას ცალ-ცალკე და ყველას ერთად. გელბატონაზი. აი. უკვე მომწონხართ. მე სულ მომწონხარ და ყველა გადაცემაში და ისედაც. გამოტონას წესები ვიცი თუ შეგახსენოთ? არა ვიცი. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებთ. 3 2 1 სოფლიდან მამაკაცი ჩამოვიდა თბილისში სტუმრად და ჩამოიტანა დიდი ზღვენი. როცა შევიდა მასპინძელმა მობრძანდითო და უთხრა: აბაზანაში შევბრძანდითო. ბაზარში რა მინდაო ამდენი ზღვენი მოგიტანეო და არაო შევბრძანდით დაიბანეთ და ცოტა გამსუბუქდებითო. შევიდა, დაიბანა და გამოვიდა. გამოვიდა და სლოქკინ პარამ არა გენაცვალე, არაფერი მომიპარია. თუ გინდა მოდი და გამსინჯეო. ეუბნება ახლა მოსული. ხო და მიუგო მოსულმა. აი ამ გაურკვევლობამ წარმატებული. მოგაგებინა 50 ლარი. აპლოდისმენტები. მაგრამ არ მგონია ერთი და იგივე ხრიკმა ან გაუგებობამ, ხო. გასაგები. იცით რა არის? აი ეს ჩანთა სანამ მიდება შეიძლება 1000 ლარიც მოიგოს. აქ რაღაცა მაქვს შიგ და იმიტომ უნდა გაჩვენოთ მაგი. აქ უნდა იდოს. არა, საწავიღო აბა. საწავიღო ვერ დავი. დაიკავე? რა თქმა უნდა. მე ჩანთა საწავიღო. გვაჩვენებთ მე შემიძლია ესე მეჭიროს, თუ დაჭირდებათ მოგაწვით. ქავადონას რა შემთხვევაში გვაჩვენებთ? როცა ვიტყვი, იქ საჭიროა მაგი. ეს რეკვიზიტ. რეკვიზიტი. დავიწყოთ. დავიწყოთ. კარგით. აბა 3 2 1 ბიჭო, გაიგე, მერაბიშვილი ტიროდა თურმეო. მერაბიშვილი კი არა, ტარიელის ტიროდა, როცა წყლის პირას იჯდაო.
ტარიელი არის დონ ჟუანი, ავთანდილი მარქსისტი და ფრიდონი არის სულაბერიძე, რომელიც ასე ცეკვავსო. არ გაგვეცინა, ხო? ახლა ვიტყვი. აბიტურიენტი აბარებს გამოცდას ქართულ ენასა და ლიტერატურაში. ყველაფერს უპასუხა და გამომცდელს უნდა რომ ჩაჭრას. და ბოლოს შეეკითხა, ვინ იყო კაკო ყაჩაღიო? ბავშვმაც კი იცის, ვინ არის კაკო, დაწერა 5 არ გაატრაკო. ასე უთხრა გენოცვალ გამომცდელს. კიდე არ გაგეცინათ, ხო? ახლა რა ვქნათ? მეგრელში. კიდე ერთმა გავუგებრობა, მოგაგებინათ 100 ლარი. გავიგე. მაგრამ ეს იყო ბოლო წამები. მართალი ხარ 56 იყო. 56 წამი. დიახ. ასე რომ მე კი გილოცავთ 100 ლარს, მაგრამ უნდა კითხოთ. ვაგზელებ სამას. ვაგზელებ. არ გეშინიათ რომ დაკარგოთ 100 ლარი? არა მგონია რომ დავკარგავ. რა ვიცი, ნახო, მე წარმატებებს გისურვებთ. 3, 2, 1. გიგი უგლავას კითხეს. ამ უსახკაროებს ამდენი ვაგონები რო დაურიგეთ, საიდან მოიტანეთო და ჩვენთან რომ მატარებელმა ჩაიერა, ყველა იმას ჩახსენიო. მეგრელს ჩინელი ესტუმრა და მეგრელმა უთხრა, მოზოჯი პატონიო. ალბათ ცოტა იცით მეგრული. იმან ხელი გაუწოდა ჩინელმა და ეუბნება, საცუოკუო, ხოხ, შენ მაშინ ბალკონზე უნდა გაბრძანდე პატონიო. უთხრა მეგრელმა. ავტობუსში ისეთი ჭყლეტვა იყო, რომ ყველა ერთმანეთს ედებოდა და ამხანა მეგობარი ეუბნება. ისა დღეს რა ჭყლეტვა, გუშინ რო ჭყლეტვა იყო, ის იყო თორეო. გუშინ რა მოხდაო და რა და ცოს ორჯერ უღალატი ავტობუსშიო. მე დავისახურე ეს ისტორია მოის. კარგია, 200 ლარი თქვენია. აპლოდისმენტები. ახლა უფრო მომდარჩევა. ახლა უნდა მომაწოდოთ, დამიკავოთ ეს და მომაწოდოთ მე. ანუ ვაგზელებთ ამას. კი. აბა. ეს დრო რო ჩავთო გავიქცე და აქ რო დავდგე მე, ხო შეიძლება? არ ვიცი, ალბათ. მაშინ 3. იცადე. ეს სახელი დავაგეთ. 3, 2, 1. აკაკი წერეთელი თქვენ იცით რაც იყო და რანაირი სიტყვა მოსრებული იყო. ქალები იყვნენ ყოველთვის გაბრაზებული. ეს ჩვენ ყოველთვის გვაწითლებსო და ახლა როდისმე ჩვენც უნდა გავაწითლოთო. ეს ქალები ბაზარზე არიან და ამ დროს შემოდის აკაკი წერეთელი. მივიდნენ პამიდორი აიღეს, ორად გაყოფილი პამიდორი და ერთი ქალი სულელი ამბობს, რომ აბა გოგოებო ვინ იტყვის ეს აკაკის რომელ ორგან მე ამდენი ფუნქცია ცხოვრებაში არ მქონია. ამ ხელა ფუნქცია. მე დიდი მადლობა რომ დამტვირთეთ. პირველი გადაისახა. 400 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები. გამოყენება აღარ დაგჭირდათ, ისე გაბატონო ნაზი, წინ არის საფინალო წუთი 1000 ლარი, მაგრამ ყველაზე ფულია არა, ამას გავაგზელებ კიდე. აცია რაცა ეს სიმპტომიკავია. მე გამოვა. ანუ ვაგზელებთ თან. არ გეშინიათ რომ 400 ლარი. არა, არ მეშინია. 3, 2, 1. აკაკი მეს რო გაიგონ გამიშალეთ მერე. აკაკი მეს რო ვერასწრებ. 1000 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები. მედი არ შეიძლება მოგება ხო? 2000 გავაგზავნოთ. შევცვალოთ პროექტი. მეტი შეიძლება ბინის საბუთებზე ვითამაშოთ. 1000 აქვს ხო? 1000 არ მეტი არ მაქვს ფორმატი. ამას დავამთავრებ, ეგ რა იყო? ისე დავამთავრებ. ანუ კიტრი რა შუაში. ისე ვამთავრებ. გეტყვით ახლა. რა შუაშია? აკაკი ხო გაიგონა იმ ქალმა რო თქვა სულელმა ქალმა, რომ ეს ორად გაყოფილი პამიდორი სხვათა შორის აქაც ხო იყიდება ის ვარდისფერი პამიდორი როა ზოგჯერ ორად გაყოფილია. აიღო და თქვა, აბა ვინ იტყვის ქალებო, ეს პამიდორიო აკაკის რომელ ორგანოს გავსო. აკაკი იმ წუთში დაერჭო მაგათთან და
უთხრა საჩხერეში დავიბადე, ქუთაისში გავხდი კვიცი და კიტრები ეწყო პამიდორის გვერდით. თუ ჩემი ეს არ გინახავთ, აი ეს ჩემი საიდან იცითო? კიტრი დაიკავა და უთხრა თუ ჩემი ეს არ გინახავთ. ხო, აი ეს ჩემი საიდან იცითო? პამიდორზე მიუთითა. გაიგეთ? ხო გაიგეთ. ვერ გაიგეთ. ზოგმა ვერ გაიგეთ. მე ძალიან მომეწონა. თქვენ გაიგეთ ბატონო გობა ვის? გაიგეთ. რა ვთქვარია თქვენ 1000 ლარი მოიგეთ. გაიგო სეიფი და გამოვიდეთ 1000 ლარი. როდის დაგბაგიჟონ დელარიში? როცა თქვენ გაგეხარჯოთ. დავაღოთ სეიფი. აუცილებლად. აუცილებლად. მოგზავნით ხაბატონო ნაზი. კარგად ბრძანდებოდე. იცოცხლე. როგორ ცოტა უკეთესად გავხდები პატიჟე. იცოცხლე. აპლოდისმენტები. დიდი მადლობა. კარგად მიყოლე. ყოველთვის უყურებ თქვენ გადაცემას და ყოველთვის მიხარხავთ. უღმესი მადლობა აპლოდისმენტები გავაცეთ. თქვენს უღრმესი მადლობა. ასეთი კაი გადაცემა რომ მოიგონეთ და ხალხს კიდეც აცინებთ, კიდეც ფულებს აძლევთ და კიდეც კარგად ბრძანდებოდე. ბედნიერად. მადლობა. ძალიან მომწონს ეს გადაცემა, გენაცვალე. ყველა მიყვარს, ვინც ეს გადაცემა მოიგონა. ყველას უსურვებ, რომ გაიმარჯვოს და გააცინოს ხალხი. ძალიან დამახარა ამ ადამიანმა 1000 ლარი. მოიგო, მოდი შევაჯამოთ დღევანდელი. ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით. გეტყობა. ძალიან აღტოვანებული ვარ, ძალიან მიხალისე. მეც კმაყოფილი ვარ. რა ვიცი. ყველა კარგი იყო თითქმის. მოკლედ დაგვაყაჩაღეს დღეს. დაგვაყაჩაღეს. საგრძნობლად გაგვანადგურეს. ყველამ წაიღო ფული ერთი მანდილოსნის გამო. ხო. ისიც იმიტომ რომ ტემპი აკლდა. ხო, ტემპის გამო. ტემპი აკლდა, თორე ისიც წაიღებდა, იმიტომ რომ დღეს ძალიან კარგ ხასიათზე ვიყავი, კობა. და რას თქვი, გავეცით მე და კობამ თანხა არ დაგვენანა, ასე რომ მოგძანდით ხალხო კიდე. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, ხო, მივიღოთ მონაწილეობა, წაიღეთ სახში ფულები, არ გვენანება. ერთი სიტყვით მოვიდნენ გადაცემაში. ანუ მოდით. მე დავამატებ იმას, რომ დიდი მადლობა თქვენ, რომ ხართ ობიექტურები და ეხავთ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა თქვენ, რომ ჩვენთან ერთად გაატარეთ დღევანდელი გადაცემა. ყველას ერთი კვირით ვემშვიდობებით. არ აქვს ასაკს და სქესს მნიშვნელობა. ამ სცენაზე ყველა შეუძლია გამოვიდეს და 5 წუთში 1000 ლარი წავიდეს სახში. ერთი კვირით გემშვიდობებით.